ბრიტანულ-ქართული აკადემიისათვის, როგორც მაღალი სოციალური პასუხისმგებლობის მქონე ორგანიზაციისთვის, ძალიან მნიშვნელოვანია გარემოზე ზრუნვა. სწორედ ამიტომ გადავწყვიტეთ გაგვეხორციელებინა ეს მნიშვნელოვანი პროექტი და მზის ელექტროსადგური დაგვემონტაჟებინა სკოლაში. ეკონომიკური ეფექტის გარდა სკოლაში მზის ენერგიის გამოყენება საგანმანათლებლო ფუნქციასაც ატარებს. გარემოსდაცვითი კულტურა, განახლებადი ენერგია, ენერგოეფექტურობა. ეს ის თემებია, რომლებზეც ჩვენ მოსწავლეებთან წლებია ვსაუბრობთ. მზის ელექტროსადგურის მოწყობა საშუალებას გვაძლევს ვაჩვენოთ მოსწავლეებს თუ როგორ ითარგმნება ეს ყველაფერი რეალურ სამყაროში. გვიხარია, რომ ბრიტანულ-ქართულ აკადემიას თავისი წვლილში აქვს უკეთესი, გარემოსადმი უფრო მეგობრული მომავლის შექმნაში. ჩვენმა კომპანიამ Solar Energy-მ ბრიტანულ-ქართულ აკადემიასთან თანამშრომლობით მოაწყო მზის ელექტროსადგური. სახურავების ფართის სრული ტექნიკური ათვისებით პანელურმა სიმძლავრემ შეადგინა 184 კილოვატი. სადგური ჩართულია ნეტო აღრიცხვის სისტემაში და წლიურად საშუალოდ გამოიმუშავებს 265,000 კილოვატ-საათ ელექტროენერგიას, რაც მნიშვნელოვნად ამცირებს ქსელიდან მისაღები ელექტროენერგიის ხარჯს. პროექტი შესრულებულია მაღალი სტანდარტის ნორმების გათვალისწინებით და მასში გამოყენებულია Huawei-ს უახლესი ტექნოლოგიის ინვერტორები. ჩვენთვის მნიშვნელოვანია Photomath-ის გუნდთან თანამშრომლობა, რაც გულისხმობს ტექნიკურ და საგარანტიო მხარდაჭერას. ეს თანადგომა ღირებულია როგორც ჩვენთვის, ასევე ჩვენი პარტნიორი კომპანიებისათვის.